მე მგონი ეს კვლევა იქნება ძალიან საინტერესო ყველასთვის. დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმრები მაქსიმალურად აქტიურად ჩაერთვებიან დისკუსიაში. ბევრი თქვენთაგანს ნამდვილად ამ კვლევის შესახებ ჩვენ უკვე შეხვედრილ ვართ და განხილულიც გვაქვს ის პრობლემური საკითხები, რა საკითხებიც თქვენ ამ ეტაპზე მიგაჩნიათ პრობლემურად. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს კვლევა იქნება საინტერესო ყველასთვის, ვინც ამ თემებით არის დაინტერესებული. მე ბევრ დროს აღარ წავიღებ, იმიტომ რომ მე მგონი შემდეგ კიდევ უფრო ცლად მომეცემას საშუალება რომ ვისაუბრო და ბატონ უჩას ვთხოვ. მადლობა. დიდი მადლობა, მოგესალმებით. ნამდვილად ჩემთვისაც პატივია რომ დღეს წარმოგიდგინოთ ის კვლევა, რომელიც მომზადდა და ჩვენთვის სახალხო დამცველისთვის ეს შესაძლებელია იყოს ახალი თემა და მოგეხსენებათ გასულ წელს ჩვენ უმასპინძლეთ საერთაშორისო კონფერენციას ბიზნესის და ადამიანის უფლებების შესახებ და რეალურად დავიწყეთ მუშაობა ამ მიმართულებით, რომ ზოგადად ცნობიერება ამ მიმართულებით ქვეყანაში გაიზარდოს, ის რომ ქვეყანასაც აქვს გარკვეული ვალდებულებები, ის რომ მოახდინოს თუნდაც გაეროს ადამიანის უფლებათა და საბჭოს მოწოდების შესაბამისად სახელმწიფო პრინციპები, რომელიც არის მიღებული, რომელიც უკვე უნდა დაინერგოს შესაბამისად ქვეყანაში, ეს არის მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა და დიდი მადლობა გაეროს განვითარების პროგრამას, ევროკავშირს, სიდას და დანიის ადამიანის უფლებათა ინსტიტუტს, რომ სწორედ ისინი არიან ამ პროცესში ჩვენთან ერთად და ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ჩვენ ამაზე გვიწევს უკვე წლებია საუბარი. ჩვენ ნახავთ, რომ იგივე კვლევაში არის მთელი რიგი საკითხები წამოწეული, რომელსაც არაერთხელ შევხედივართ, მათ შორის შრომითი უფლებების კუთხით, ის რომ აუცილებელია მთელი რიგი ნორმების შეცვლა, არის აუცილებელი იმ ხარვეზების გამოსწორება, რომელიც არსებობს ამ მიმართულებით კანონმდებლობაში, თუმცა ამის გარდა არის საკითხები, რომელიც უკავშირდება სხვადასხვა საერთაშორისო ინსტრუმენტების რატიფიცირებას და ჩვენ უკვე წლებია გამოვდიოდით სწორედ ამ არაერთი მათ შორის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რამდენიმე კონვენციის რატიფიცირების მოთხოვნით, იგივე ეხება გაეროს დარჩენილ ორ მნიშვნელოვან ინსტრუმენტს, რომელიც ეხება იძულებით გაუჩინარებული ყველაპირის დაცვის კონვენციას და მიგრანტი მუშების და მათი ოჯახის წევრების უფლებების დაცვის საერთაშორისო კონვენციის რატიფიცირებას. შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით აღარ ვიტყვით, თუ ეს უკვე ალბათ წლებია, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამ კუთხით ქვეყანაში არის უმძიმესი მდგომარეობა და აქ სწორედ არის ყველა ჩართული ორგანიზაციის და რა თქმა უნდა პირველ რიგში სახელმწიფოს ვალდებულება გარკვეული მინიმალური სტანდარტების შექმნას მიმართულებით, რომ ადამიანის უფლებები და უსაფრთხოება იყოს დაცული და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია მე ვფიქრობ წარმოდგენილ კვლევაში, მათ შორის მხოლოდ რამდენიმეს დავასახელებ, ის რომ აუცილებელია მინიმალური ხელფასის განსაზღვრა, ისევე როგორც აუცილებელია კანონის დონეზე იყოს განსაზღვრული თუნდაც მინიმალური ხელფასი და მისი შესაბამისობა მოხდეს საარსებო მინიმუმთან და სხვა მთელი რიგი საკითხები, რომელიც უკავშირდება ბიზნესის და ადამიანის უფლებათა სფეროში მდგომარეობის გამოსწორებას და მე ვფიქრობ, რომ ის ვალდებულება, რომელიც სახელმწიფომ აიღო, არის მისასალმებელი და ჩვენ მალე გვექნება შესაბამისად ის ინსტრუმენტი, დამატებითი ინსტრუმენტი შექმნილი, რომელიც ამ საკითხებს გაუწევს მონიტორინგს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ასე შეგვიძლია ერთობლივად სახელმწიფოს, ადამიანის უფლებათა ეროვნულ ინსტიტუტს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, სამოქალაქო სექტორს, ბიზნესს და სხვა ჩართულ ორგანიზაციებს, იგივე სამხრივ კომისიას მუშაობა ერთობლივად იმ მიმართულებით, რომ მდგომარეობა რეალურად შეიცვალოს და კიდევ ერთხელ მოხარული ვარ, რომ ამ პროცესში ჩვენი ოფისი ასევე მონაწილეობს და სახალხო დამცველი აუცილებლად გააგრძელებს მაქსიმალურად მუშაობას იმისთვის, რომ ის კვლევის შედეგები არ დარჩეს კვლევის შედეგად და ის აისახოს რეალურად და ის ცვლილებები, რომელიც დაეყრდნობა რეკომენდაციებს რეალურად აისახოს ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მინდა გისურვოთ წარმატებული სამუშაო დღე. დიდი მადლობა ბატონო ჩა, ქალბატონ ივანს ვთხოვ. Thank you, Natalia. And dear Ucha, Rusadan and Zviad, and colleagues from the Danish Institute, and good morning to everyone. I'm really happy to be here and honored at this further landmark event on business and human rights in Georgia. I've been following the process a little bit of drafting this or developing this baseline survey, and I've been really impressed for two reasons.
Not only has this undertaking been an ambitious initiative of the leading players, the Human Rights Secretariat, the PDO and CEDA, but the cooperation itself is a sign of inclusiveness in the process, and also the business society has been widely consulted. To this end, I would like to congratulate the three agencies for their hard work, together with the Danish Institute for Human Rights, and for the ambition and commitment to drive the important issue of business and human rights further. The baseline survey will serve as an evidence base for drafting the National Action Plan on Business and Human Rights. And I should recall that the European Union leads in regard to the number of countries that have developed national action plans, but by far not all the EU member states have done it. And those that have done it have not done this so evidence-based as in this process here. It is clear, however, that action plans are only the beginning to change. The implementation, and as Ucha mentioned, will require hard work of further players, and it will take some further convincing to bring some more businesses into accountability and responsibility and integrate social and environmental concerns in their business operations. The EU is proud to have been able to provide some, even so far minor, support in this process of the baseline survey in the framework of our program Human Rights for All, together with UNDP. But I would like to stress that we stand ready to further support the process, and in particular to provide expertise in the subsequent implementation of the National Action Plan. This is also much in line with the further support to large policy sector reforms the EU is providing in areas such as industry, entrepreneurship, SME development, agriculture, while providing parallel support for environmental protection and employment and labor policy reform. Corporate social responsibility development is considered as one of the key priorities for socio-economic development, including SME and sustainable environment support, as well as for civil society support. The EU supports a range of CSOs, civil society organizations already, promoting the CSR approaches in various sectors. Now I'm very much looking forward to the presentation of the findings of the baseline service. Thank you. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ევან, მე კიდევ ერთხელ მინდა უბრალოდ აღვნიშნო ევროკავშირის დელეგაციის როლი ამ ყველაფერში და გაეროს განვითარების პროგრამის როლი და იმ არაჩვეულებრივი პროექტის, რომელიც არის ერთობლივი პროექტი ადამიანის უფლებები ყველასთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირის დელეგაციასაც და გაეროს განვითარების პროგრამასაც, გაეროს ზოგადად ასე ვთქვათ. ქალბატონ რუსუდან გთხოვთ. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას, ბატონო უჩა, ივონ, კოლეგებო დანიის ინსტიტუტიდან და რა თქმა უნდა მოწვეულ სტუმრებს მოგესალმებით. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ამ ღონისძიების მისსალმებელი სიტყვების ნაწილში თქვენთვის მომართვა. მით უმეტეს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კვირა ადამიანის უფლებების დამცველებისთვის, ეს არის ადამიანის უფლებების კვირეულის დასაწყისი, რომელიც საბედნიეროდ ტრადიციად დამკვიდრდა საქართველოში და იწყება 3 დეკემბერს და გრძელდება 10 დეკემბრამდე. რატო 3 დეკემბერი და 10 დეკემბერი? ალბათ თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ. 3 დეკემბერს 92 წლიდან აღინიშნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებების დღე და 10 დეკემბერი ადამიანის უფლებების საყოველთაო დეკლარაციის დღეა და უკვე ძალიან ბევრი წელია მთლიანად მსოფლიო ამ დღეს აღნიშნავს. როდესაც საუბრობთ ბიზნესი და ადამიანის უფლებებზე, ალბათ მისი საფუძველი, საიდან გამომდინარეობს თვითონ ეს კონცეფცია და იდეა, მას უნდა მივუბრუნდეთ და სრულად არ არის გასაკვირი, რომ როდესაც დოკუმენტის სახელმძღვანელო პრინციპები გაეროსი საუბრობს ბიზნესსა და ადამიანის უფლებებზე, ვალდებულება რაც არის შესასრულებელი ერთის მხრივ სახელმწიფოსთვის და მეორეს მხრივ გარკვეული პასუხისგებლობა აქვს ბიზნესის წარმომადგენლებს დაკისრებული, ეს ეფუძნება ისევ და ისევ ადამიანის უფლებების საყოველთაო დეკლარაციას. დოკუმენტს, რომელიც ალბათ ყველაზე უფრო ხშირად მოხსენიებული ადამიანის უფლებების დოკუმენტია და რომელიც ჩემთვისაც საინტერესო რიცხვი იყო 327 ენაზეა ნათარგმნი. იმდენად მნიშვნელოვანია და ეს თავდაპირველად სრულიად არასავალდებულო დოკუმენტი, დეკლარაციული ხასიათის შინაარსი დღეს თითქმის ყველა სახელმწიფოს მიერ აღიარებულია როგორც ძირითადი პრინციპი საფუძველი ადამიანის უფლებებისთვის. შესაბამისად, დღევანდელი ღონისძიების სწორედ ადამიანის უფლებების კვირაში
ჩატარება არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და მესიჯი არ დაგვავიწყდეს როგორ უნდა შევხედოთ ადამიანის უფლებებს და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიგოთ თუნდაც ეს საბაზისო კვლევა თითქოს სახელმწიფო პასუხისმგებლობას ირიდებს არამედ სახელმწიფოს და ბიზნესის ვალდებულებები პასუხისმგებლობა არის ერთმანეთის შემავსებელი და სახელმწიფო მხარი უნდა დაუჭიროს ბიზნესს დაიცვას უფლებები და რა თქმა უნდა დარღვევის შემთხვევაში შექმნას ის მექანიზმები, რომელიც თითოეულ ინდივიდს, თითოეულ ადამიანს, მე, თქვენ, სულ ყველას დაგვეხმარება, რომ დავიცვათ ჩვენი უფლებები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საბაზისო კვლევა, ვინაიდან მაშინ, როდესაც გაერომ ამ საკითხზე ფიქრი 70-იანი წლებიდან დაიწყო და მოედო ძალიან ბევრ ქვეყანას, ჩვენი დანიელი მეგობრები დაგვეთანხმებენ, რომ თითქმის 25 წელია ისინი ამას აკეთებენ და ბიზნესი და ადამიანის უფლებების საკითხებზე მუშაობენ, ჩვენთვის სრულიად ახალი მიმართულებაა და პირველად 2016-17 წლების სამოქმედო გეგმაში გაჩნდა საჭიროება კითხვა თუ საიდან უნდა ვიფიქროთ თანამშრომლობაზე ბიზნესი და ადამიანის უფლებები. ალბათ ჩვენი საზოგადოებისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ შევხედოთ ვინ არის ვალდებული დაიცვას ადამიანის უფლებები და მეორე მხრივ რა თქმა უნდა შევხედოთ ვის აქვს უფლება რომ ისარგებლოს მთლიანად ადამიანის უფლების საერთაშორისო ინსტრუმენტებით გარანტირებული პრივილეგიებით, არ ვიცი, პრივილეგია დავარქვათ, უფლება დავარქვათ და როგორ უნდა მოხდეს მისი განხორციელება. დღევანდელი კვლევა ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის შედეგია მნიშვნელოვან საფუძველს შექმნის კიდევ უფრო სრულყოფილი ადამიანის უფლებების სამოქმედო გეგმა შემუშავდეს და არა მხოლოდ სახელმწიფო პასუხისმგებლობა დავინახოთ, არამედ თითოეული ორგანიზაციის, კერძო ორგანიზაციის პასუხისმგებლობაც ნელ-ნელა დღის წესრიგში რომ დადგეს. და ალბათ დღის წესრიგში, როდესაც ჩახედეთ, უკაცრავად სიტყვა გამიგრძელდა, თუმცა მინდა აღვნიშნო, არის ესეთი მეორე ნაწილი, მე შემიძლია ვინაიდან ადამიანის უფლებების კვირეული, როგორც მოგახსენეთ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებით იწყება, უფლებების დღით იწყება, გადავწყვიტეთ, რომ სპეციალური ნაწილი, განხორციელების ნაწილი, ის რაზეც კვლევაში აღმოჩნდა, დღეს დავუთმოთ სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებთან დაკავშირებით ბიზნესის როლი როგორი შეიძლება იყოს ამ საკითხზე მსჯელობას. ძალიან მნიშვნელოვანია უფრო ფართოდ ვიმსჯელოთ ამ თემაზე, გაცდეს ეს მსჯელობა სახელმწიფო უწყებებს და თქვათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე უფლებადამცველი ორგანიზაციებს შორის დიალოგს და საზოგადოების უფრო ფართო მასები. ბიზნესი, თითოეული ინდივიდი ამ პროცესში ჩაერთოს. აქედან გამომდინარეა სწორედ, რომ დღეს პირველი ნაწილი კვლევა, ანუ სამოქმედო გეგმის საფუძველზე ვისაუბრებთ, ხოლო მეორე ნაწილში ვისაუბრებთ კონკრეტულ ინიციატივებზე, კონკრეტულ იდეებზე, როგორ შეიძლება განვახორციელოთ აი ის ძირითადი პრინციპები, რაც მოცემულია კვლევაში. და მე შემიძლია ამ შემთხვევაში სრულიად შეგნებულად მოფიქრებული სლოგანია მთელი ამ ღონისძიებისთვის, ჩვენ ყველას ერთად შეგვიძლია. მე შემიძლია როგორც მოქალაქეს, როგორც გაეროს განვითარების პროგრამის თანამშრომელს, როგორც ინდივიდს, რომ დავიცვას სხვისი უფლებები და ნებისმიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს შეუძლია, უნდა მივცეთ მას ეს დავეხმაროთ, რომ განახორციელოს თავის უფლება, მას შეუძლია, რომ იყოს ამ საზოგადოების სრულყოფილი წევრი, რაც ასეთი მნიშვნელოვანია ჩვენთვის. და პრინციპში თავარი სლოგანი, რაც ადამიანის უფლებების საყოველთაო დეკლარაციისადმი მიძღვნილ დღისთვის წელს არის მოფიქრებული, სწორედ არის ხმა იმაღლეს სხვისი უფლებების დასაცავად დღესვე, რაც ვფიქრობთ, რომ ალბათ ადამიანის უფლებების დაცვის, განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებების დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სლოგანია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ორგანიზატორებს, ალბათ მადლობის გადახდის დროც მოვიდა პირველ რიგში ადამიანის უფლებების სამდივნოსთვის, სახალხო დამცველის ოფისისთვის, სიდასთვის და დანიის ადამიანის უფლებების ინსტიტუტისთვის, რადგან მათ ასეთი მნიშვნელოვანი კვლევა შექმნეს და რა თქმა უნდა იმ თანამშრომლობისთვის, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ერთად სხვადასხვა მნიშვნელოვანი ღონისძიება განვახორციელოთ, რათა ამ ქვეყანაში ნამდვილად ადამიანის უფლებები ყველასთვის იყოს დაცული.
ძალიან დიდი მადლობა რუსუდან ესეთი შთამაგონებელი სიტყვებისათვის. ბატონ დანიელს გთხოვთ ახლა. ადამიანის უფლებათა to be part of this landmark event launching the National Baseline Assessment here in Georgia. To start with, I'd like to place the Georgian National Baseline Assessment in context. Business and human rights is an important part of human rights protections, and the central instrument which guides our work in this is the UN Guiding Principles on Business and Human Rights, which I will refer to as the Guiding Principles. The Guiding Principles were endorsed by the UN Human Rights Council in 2011. They do not create any new human rights obligations, but bring together in one place all the obligations contained within a range of human rights treaties, those treaties which Georgia has ratified. The Guiding Principles set out what is expected of states and of business. To do this, they establish a framework of protect, respect, and remedy. The state's obligation to protect human rights, business's responsibility to respect human rights, and the obligation to provide victims with access to effective remedy. So, the main question is, why do this? The first and foremost reason is to meet human rights obligations and protections. But today I'm with colleagues, and I'm taking it for granted that you understand this. What is new and is becoming increasingly important is that businesses, both internationally and regionally, are recognising that human rights is good for business. Only Friday last week, I heard FIFA, UEFA, and the International Olympic Committee commit to implementing business and human rights protections. I don't need to remind you of the huge issues around corruption and human rights abuses that FIFA has faced in the last few years. But what is important is that they have identified that adopting human rights standards is a way to address these problems. Businesses, both large, medium and small enterprises, are seeing human rights as a way to give them an advantage in a competitive market. Further, investors, shareholders and customers are increasingly demanding that businesses they engage with know and show their human rights impacts. Finally, supporting business and human rights encourages responsible business conduct. Responsible business conduct is critical in realising the Sustainable Development Goals. I would therefore encourage Georgia to lead the way and become a leader in the area of business and human rights. Government has a critical role in encouraging and supporting business to protect human rights, and producing the Georgian National Baseline Assessment is one step towards achieving this. There are more steps to come, and we'll be there to support you in each step. When we talk about business, the entry point for business to implement the Guiding Principles is through human rights due diligence. Human rights due diligence should include assessing actual and potential human rights impacts, integrating and acting upon the findings, tracking responses, and communicating how impacts are addressed. Conducting human rights due diligence allows business to address risks, including human rights risks, but it also allows business to address economic and reputational risks businesses face when human rights abuses occur. 30. The entry point for states to implement the Guiding Principles is through Business and Human Rights National Action Plans, which I will now refer to as NAPs. The UN Human Rights Council called on all its member states to adopt NAPs in 2014. In a recommendation published in March 2016, the Council of Europe likewise called on member states to develop NAPs. A NAP on business and human rights can be a standalone document or as a chapter in a wider action plan on human rights, as I believe is envisaged here in Georgia. 19 states have produced NAPs so far, and more are in the process of doing so. 14 of these states are European, and Europe is leading the way in the area of business and human rights, as we can further demonstrate today with the progress on the Georgian National Baseline Assessment. Before a NAP can be undertaken, there is a need to know where we are, what protections already exist, and what gaps there are which we need to address. This is the objective of a National Baseline Assessment. The Georgian National Baseline Assessment is a detailed document which builds from the toolkit produced by the Danish Institute for Human Rights. This project, undertaken by the Human Rights Secretariat, the Public Defender, and CEDA, is a good example of a multi-stakeholder approach and includes some serious legal and policy research.
It highlights that there are a range of laws and policies providing human rights protections in certain areas. It also highlights that in some areas there are gaps which need to be addressed. So, what comes next? Well, that is a question largely for people in the room today. And from conversations I've had, I believe you will be seeing a forthcoming human rights NAP containing a chapter on business and human rights. There are a number of tools and resources available to help develop the business and human rights chapter. The UN Working Group on Business and Human Rights has produced guidance. A number of other states have produced NAPs which can provide some good practice examples. The Danish Institute for Human Rights has just produced a 2017 edition of a toolkit on how to produce a NAP which highlights good practice examples. And we've just produced a new website breaking down NAPs to support officials and practitioners. There are a number of important points I would like to highlight in moving forward. First is the need for a participatory approach. This means including risk groups in the process, for example, women, informal workers, persons with disabilities, and land users. It means engaging with stakeholders, including civil society, experts, and business, and creating opportunities for them to comment on a draft NAP. A participatory approach also provides an opportunity to educate stakeholders in the process. The second element required is good communication. This means communication between those drafting the NAP and across government. It means clear and timely communication with stakeholders. It also means establishing a clear time frame for development. One way to ensure clear communication and responsibility is to establish a cross-ministerial working group to develop the NAP chapter. The chapter on business and human rights should be specific, measurable, achievable, relevant, and time-specific. There needs to be policy coherence. We need to include, as my colleague mentioned, environmental and sustainability policies. The approach needs to be holistic, but also must focus on priority issues as identified in the National Baseline Assessment, including, as my colleague has mentioned here, the environment, labour issues, and remedies. It is important to see a NAP as a means of implementation, so focus on implementation when designing the chapter. This includes assigning responsibility to specific ministers and giving them a time frame for implementation. One of the most important aspects is to attach a budget to the NAP, which makes clear government commitment. Finally, it is important to establish effective follow-up measures for monitoring, reporting, and evaluating how the NAP is being implemented. I applaud your efforts so far, wish you well in your efforts to come, and emphasise that we will support you at every step. Thank you. დიდი მადლობა ბატონ დანიელს და ბატონ ზვიადს ვთხოვ სიდადან მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ საიდან გაჩნდა ესე ვთქვათ ინიციატივა გაჩნდა სიდადან და სალომესგან და ბატონ ზვიადისგან ამ თავის დამატების და ეს მთელი პროცესი რომელიც ჩვენ დავიწყეთ ნამდვილად არის მათი დიდი ძალისხმევის შედეგი და მათი აქტიური ჩართულობის შედეგი ჩვენს ესე ვთქვათ სამუშაო პროცესში. მადლობა. ესე მოხდა 2015 წელს მახსოვს ის შეხვედრა, როდესაც ჯერ ჩვენ მე და სალომე საუბარი და შემდეგ თხოვნა კანცელარიაში შეხვედრის, როდესაც ნატალიას და სოფო ჯაფარიძეს შევხვდით და ვისაუბრეთ ამ იდეაზე, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ევროკავშირის ამდენიმე ქვეყანაში უკვე ძალიან დიდი ნაბიჯები იყო ამ მიმართულებით გადადგმული, ხომ არ გვეფიქრა იმაზე, რომ საქართველოშიც იყო სიტუაცია მომწიფებული იმისთვის, რომ ან ცალკე ადამიანის ბიზნესის ადამიანის უფლებების სამოქმედო გეგმაზე გვეფიქრა, ან არსებულ სამოქმედო გეგმაში ასახულიყო ბიზნესი და ადამიანის უფლებების თავი, როგორც ეს რამდენიმე ევროპულ ქვეყანაში არსებობს და პრინციპში იმავე შეხვედრაზე გამოჩნდა ეს პოზიტიური განწყობა და ამას მოყვა ცოტა ზედმეტად არაბიუროკრატიულად ძალიან მალე ხშირად არ ხდება ხოლმე ესე
რაც ძალიან კარგი და პოზიტიური ამბავი იყო, რომ გაჩნდა ადამიანის უფლებების სამოქმედო გეგმაში ბიზნესის და ადამიანის უფლებების თავი და მინდა გითხრათ, რომ ამას ძალიან სერიოზული სამუშაოც უძღოდა წინ, ვინაიდან რაღაცა შიშები არსებობდა იმ დროისთვისაც ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ღიად რო ვთქვათ, არის ხოლმე სულ ესეთი დამოკიდებულება, რომ ბიზნეს არ შეეშინდეს, რაღაც არ დავაფრთხოთ, ინვესტიციებს ამან არ შეუშალოს ხელი, არა და თითქოს საუბრობდით ძალიან საბაზისო და ბუნებრივ თემაზე, რომ ადამიანის უფლებებზე პასუხისმგებლობა ყველას ეკუთვნის და მათ შორის ეს პასუხისმგებლობა ეკუთვნის ბუნებრივია ბიზნესაც და ძალიან კარგი იყო ის სამუშაო, რომელიც ერთის მხრივ სახელმწიფო სტრუქტურების დარწმუნებას მოვანდომეთ ყველამ ერთად და მეორეს მხრივ ვიმუშავეთ ბიზნესთანაც იმისათვის, რომ მრავალმხრივად გაზიარებული ყოფილიყო თავად ამ საკითხის მნიშვნელობა, გაჩნდა ჯერ რამდენიმე საბაზისო საკითხი და ამ საკითხებს შორის ალბათ ყველაზე მთავარი სწორედ ამ საბაზისო კვლევის ორგანიზება იყო, რომელსაც მთელი რამდენიმე თვე დაუთმეთ ყველამ ერთად. და როგორც აქ უკვე რამდენჯერმე აღინიშნა, ნამდვილად სამაგალითო იყო ის თანამშრომლობა, რომელიც აი ამ მხარეებს შორის შედგა, ერთის მხრივ სახელმწიფოს მთავრობის ადმინისტრაცია, სახალხო დამცველი, ჩვენ როგორც არასამთავრობო სექტორი, დონორი ორგანიზაციები და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და უნდა ითქვას ის, რომ თავიდანვე სრულიად გააზრებული იყო ის პროცესი, რომ ჩვენ უბრალოდ რაღაცა კვლევის ჩატარებული პროცესი არ იყო ეს და ჩვენ ორიენტირებული ვიყავით თავიდანვე იმ სამოქმედო გეგმაზე, რომელიც ამ კვლევას უნდა მოყვეს და ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და ალბათ ის სამოქმედო გეგმაც არ არის საბოლოო ამოცანა, ის იქნება დოკუმენტი, რომელმაც უნდა მოიტანოს შედეგები, კონკრეტული შედეგები, სადაც სახელმწიფო თავისი ვალდებულების ნაწილში გაწერს უწყებების შესაბამისად თუ რა უნდა გააკეთოს თავისი პასუხისმგებლობის ნაწილში იმისათვის, რომ წახალისებული იყოს ქვეყანაში ბიზნესის და ადამიანის უფლებების თავი. თუმცა ასევე ყველას მე მგონი კარგად გააზრებული ის, რომ წარმოუდგენელი ალბათ ყველაფერი კანონში ჩაიწეროს, აქ არის სწორედ ის პასუხისმგებლობა, რომელსაც ბიზნესს აქვს თავისი მხრიდან, რომ თვითონ საკუთარი რეგულაციებით, საკუთარი პასუხისმგებლობით, საკუთარი ხარჯებით ყოველ შემთხვევაში უზრუნველყოს ის, რომ ადამიანის უფლებები დაცული იყოს როგორც ამ კომპანიებს შიგნით, ასევე მან უზრუნველყოს ის, რომ იყოს პასუხისმგებლიანი ბიზნესი და გარემოს დაცვა იქნება თუ ადამიანის უფლებების სფერო, აქ თავისი მხრიდან თვითონ აკეთებდეს ცალკეულ საქმიანობებს, ახორციელებდეს სოციალური პასუხისმგებლობის ინიციატივებს და აქტიურად თანამშრომლობდეს ამ პროცესში როგორც სახელმწიფო ინსტიტუტებთან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. შეიძლება კიდევ ითქვას ხო, პრინციპში მოკლედ ესე ალბათ, მადლობა მინდა განსაკუთრებით გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც უშუალოდ წერდა ამას, თუ ხანდახან არის ხოლმე რომ ვინც არ წერს, ის ლაპარაკობს ძალიან ბევრს და საუბრობს პროცესზე, ასე რომ მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ იყავით ამ პროცესში ჩართულები, თქვენი წვლილი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში, რომ ნამდვილად ისტორიულ პროცესის, ასე ვთქვათ, მომწრენი ვართ, ვინაიდან თავად ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანასაც კი არ აქვს ეს პროცესი გავლილი. ბევრი წინ არის, რამდენიმე ათეული წელია მუშაობს, მაგრამ ჩვენ ალბათ ევროკავშირის სივრცეშიც კი იმ სახელმწიფოებს შორის ვართ, რომელიც რაღაცა ინოვაციურ სიახლეს ნერგავს და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის ინიციირებას ახდენს. მადლობა ყველა დონორს, აქ ითქვა ევროკავშირის და UNDP-ის შესახებ, მადლობა მინდა გადაუხადო USAID-ის Access-ის პროგრამასაც, რომელიც ჩვენის მხრიდან უზრუნველყოფდა ამ პროცესის მხარდაჭერას და აქვე ერთი მადლობა მინდა კიდევ გადავიხადო, შეიძლება აღარ მქონდეს ამის შესაძლებლობა ესე სახალხო ვთქვათ, მაგრამ ჩვენს სახალხო დამცველს ამ დღეებში ეს ვთქვათ ეწურება თავისი უფლებამოსილების ვადა და მე მინდა ყველაფრისთვის გადაუხადო მადლობა ამ წლების განმავლობაში, რასაც ის აკეთებდა ამ ინსტიტუტის გაძლიერებისთვის, ძალიან ბევრ სფეროში ნამდვილად მნიშვნელოვანი და სამაგალითო იყო ის პრინციპულობა, რომელსაც ის იჩენდა.
მისი და მისი ინსტიტუტის დამსახურება ის, რომ თავად ეს თემა სახალხო დამცველის მხრიდან წამოწეული იყო და აქვე სიხარულით მინდა ჩემი მხრიდან აღვნიშნო ისიც, რომ შემდეგი სახალხო დამცველი სამოქალაქო სექტორის მიერ არის წარდგენილი, მინდა მას უშლო წარმატებები და იმედი გამოთქვა, რომ კონკრეტულად ამ სფეროშიც ის გააგრძელებს იმ კარგ სტარტს, რომელიც დღევანდელმა სახალხო დამცველმა მისცა მას და კიდევ უფრო გააძლიერებს საკუთარ ინსტიტუტს, სახალხო დამცველის ინსტიტუტს კონკრეტულად ამ სფეროში და არა მხოლოდ ბუნებრივი. მადლობა ყველას. დიდი მადლობა ზედ, ნამდვილად მინდა რომ მე შევერთდე ამ ბოლო თემას, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ჩვენ ყველამ, ვინც ადამიანის უფლებების თემებზე მუშაობთ, ბატონ უჩას. იმ ძალიან დიდი ნახტომებისთვის, არაერთი ნახტომისთვის, რომელიც სახალხო დამცველის ოფისმა, ასე ვთქვათ, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში განიცადა, თუ რას ამბობენ ხოლმე, ხო, ნახტომთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვან თემებზე გაგრძელდა მუშაობა, ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი ახალი თემები დაემატა მას. რა თქმა უნდა, რომ მას დიდი წარმატებები მომავალ საქმიანობაში და ქალბატონ ნინოსაც წარმატებებს უსურვებთ და მოკლედ იმედი გვაქვს, რომ ზუსტად ისევე ასე ვთქვათ ისეთივე თანამშრომლობა გაგრძელდება ჩვენს ოფისებს შორის, როგორც ეს იყო ბატონი უჩას პერიოდში და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მას ამისთვის. კარგით, კიდევ ერთხელ დავეთანხმები ზვიადს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ხალხი ამ კვლევის ამბავში და ამ კვლევის საკითხში არიან ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ ამას წერდნენ. ნიკო თათულაშვილი, სახალხო დამცველის ოფისი, ირინე ურუშაძე, სიდას ექსპერტი, სალომე ზურაბიშვილი აუცილებლად უნდა ვთქვათ, ასევე სიდა დიდი წვლილი აქვს მას ამისთვის, ამ ყველაფერს ჩადებული, მარიამ ჯაჯანიძე, დამოუკიდებელი ექსპერტი წერია აქ, თუმცა მარიამთან ისეთი გვაქვს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული დამოკიდებულება ჩვენთანაც მუშაობდა და ეხლა უკვე გაეროს განვითარების პროგრამა ევროკავშირის და გაეროს პროექტის ფარგლებში, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებათა კომიტეტს აქვს ბედნიერება, მოკლედ მასთან მუშაობის და აკაკი კუხალეიშვილი, ასევე სახალხო დამცველის ოფისიდან, ალბათ მე აქ უნდა დავრჩე თუ არ უნდა დავრჩე ზუსტად არ ვიცი. და ვიწევთ მოკლედ ამ ადამიანებს, რომ გთხოვთ I should. ჩვენ გადავაცილეთ აშკარად ჩვენთვის გამოყოფილ დროს და მე პირობას გაძლევთ, რომ სტადი, რომელიც ამ კვლევას უნდა დაეფუძნოს სახელმწიფო პოლიტიკა, მთავრობის მიდგომა, თუმცა მარტო მთავრობაზე და მარტო აღმასრულებელ ხელისუფლებაზე ნამდვილად არ მინდა მე რომ ამ შემთხვევაში აქცენტი გავაკეთო. სახელმწიფოს ხედვა უნდა დაეფუძნოს ამ კვლევას, თუ რა ნაბიჯები უნდა იყოს გადადგმული წინ, იმისთვის რომ პასუხისმგებლიანი ბიზნესის წახალისება მოხდეს გარკვეულწილად, იმისთვის რომ ადამიანის უფლებები უკეთ იყოს დაცული ბიზნესის მიერ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აბსოლუტურად შეუძლებელი იქნება ძალიან ეფექტური კომუნიკაციის გარეშე, რომელშიც ამ კომუნიკაციაში ნამდვილად აი ეს შემადგენლობა, რომელიც გვართ მგონია რომ მნიშვნელოვანია, მე კიდევ ერთხელ მინდა რომ მოუწოდო ყველა ორგანიზაციას, რომელიც დღეს გვესწრება, ასევე ბიზნესის წარმომადგენლებს მე მგონი არიან, რომ მაქსიმალურად აქტიურად გვეთანამშრომლონ სამივე ერთად ან ცალ-ცალკე და ეს შემადგენლობა, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად გავზარდოთ და რაღაცნაირად ხელი შეუწყოთ აი ამ საკომუნიკაციო არხების უკეთ ფორმირებას, იმიტომ რომ აი სიფრთხილეზე როდესაც იყო ხო საუბარი, მე ნამდვილად მე მგონი ყველაზე უფრო გამაღიზიანებლად ფრთხილი ვიყავი ამ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში და ყოველთვის ვამბობდი, რომ ანუ ვინმეს რამე არ ეგონოს ახლა ამ ბიზნეს ხშირად ისეთი ის აქვს ხოლმე, უბრალოდ ბიზნესი არის მე მგონი ძალიან არასწორი წარმოდგენები მაშიც ადამიანის უფლებების დამცველებშიც, რომ რაღაცა არ უნდათ პირდაპირ წამოსვლა და მაინც და მაინც რაღაცნაირი ვამბობ ხოლმე, რომ ბოროტი ადამიანები არ არიან იქაც, რომლებსაც უხარიათ გარკვეული პრობლემები, როდესაც ადამიანებს ექნებათ და რა თქმა უნდა, რომ მაგრამ მაინც ძალიან ფრთხილად გვინდოდა, რომ ყოფილიყავით, რომ რაღაცა ისეთი გადაჭარბებული მოლოდინები და წარმოდგენები არ ყოფილიყო არც ამ კვლევის წერის პროცესში, არც
შემდეგ გარკვეული არ წარმოედგინა ვინმეს რომ რაღაცა სადამსჯელო აქტივობებს დაგეგმავდა მთავრობა და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად არ არის სწორი და რა მიხარია ძალიან დღეს აი დილითაც თქვი სწორად რომ ბიზნეს სექტორი აღმოჩნდა ბევრად უფრო მზად ვიდრე ჩვენ შეგვეძლო რომ წარმოგვედგინა. ანუ პირდაპირ ლაპარაკობენ ადამიანები იმ პრობლემებზე, რა პრობლემებიც აქვთ, აბსოლუტურად სრული აი awareness, რასაც ეძახიან, ხო, ეს awareness-ი ცნობიერება, ცუდი სიტყვა ქართულად, მაგრამ არსებობს ამ სექტორში ადამიანის უფლებების შესახებ, იმაზე ბევრად უფრო მაღალ საფეხურზე ვიდრე ამის შესახებ ჩვენ გვქონდა ყოველ შემთხვევაში წარმოდგენა. ეს არის ძალიან სასიხარულო ამბავი, ძალიან სასიხარულო ფაქტი და აი ამ რაღაცა ერთობლივი კონსენსუსის გარეშე, რა თქმა უნდა, რომ ვერ მივახწევთ იმ შედეგებს, რა შედეგების მიღწევაც გვინდა, რაც არის, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებების მდგომარეობის გაუმჯობესება ზოგადად ქვეყანაში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ბიზნეს სექტორის ჩართულობის ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად აი ეს პროცესი, ხო, რომ რა პროცესითაც სამოქმედო გეგმა და ადამიანის უფლებათა დაცვის სამოქმედო გეგმა იწერება უკვე რამდენიმე წელია, არის საკმაოდ კარგი და ძალიან ცოტა ხარვეზი შეიძლება კონდეს, მოკლედ ამ პროცესს თვითონ, სამოქმედო გეგმის ხარვეზებზე შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ. და ეს ჩართულობა ხო არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძირითადი და მთავარი პლუსი ამ ყველაფრის და რა თქმა უნდა, მინდა ყველას ისე მოუწოდო, რომ მაქსიმალურად აქტიურად იყვნენ ამ პროცესში ჩართულები. ეხლა რას ვაპირებთ შემდეგ? მოკლედ თქვენ მე ჩვენი კვლევის პრეზენტაციაზე, ან კვლევაზე უშუალოდ არ ვილაპარაკებ, უბრალოდ გეტყვით შემდეგ რას ვაპირებთ. ანუ ამ კვლევის საფუძველზე ვაპირებთ აი ამ სამოქმედო გეგმის სპეციალური თავის გაწერას, რომელიც იქნება შემდეგ 3 წელიწადზე გაწერილი, ანუ 2018, 19 და 20 წლები იქნება. ეს გეგმა არის სამთავრობო გეგმა, ანუ ეს ეხება აღმასრულებელ ხელისუფლებას, თუმცა ჩვენ თანამშრომლობთ ძალიან აქტიურად ჩვენ საკანონმდებლო ორგანოსთანაც ცხადია და შეგვიძლია გარკვეული აქცენტებიც გავაკეთოთ საკანონმდებლო ცვლილებების აუცილებლობაზე, თუმცა ამაზე რა თქმა უნდა მთავრობა პასუხისმგებელი ვერ იქნება, მაქსიმუმ ინიციირებაზე იყოს რომელიმე სამინისტრო პასუხისმგებელი. ჩვენ ამ სამოქმედო გეგმის დაწერას ვაპირებთ, სამოქმედო გეგმა უნდა დამტკიცდეს იანვარში. შესაბამისად, გვაქვს ძალიან ცოტა დრო, თუმცა ეს ერთის მხრივ კარგია, რომ უფრო force majeure-ში ვიმუშაოთ, მაგრამ თუ თქვენი პრიორიტეტები მოკლედ ამ უახლოესი ერთი თვის განმავლობაში მაინც და მაინც ახლა არ მოიაზრებს სამთავრობო სამოქმედო გეგმაზე მუშაობას, ესეც არ არის დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მოქნილი დოკუმენტი, რომელიც პრინციპში ნებისმიერი მთავრობის ხდომაზე შეიძლება რომ გარკვეული ცვლილება შევიდეს მასში და გარკვეული ვერაფერს ვერ ამოვიღებთ იქიდან, მხოლოდ შეგვიძლია რაღაცები დავამატოთ და ესეც კარგი იქნება უბრალოდ რომ ყველას გვახსოვდეს თუ რაიმე საჭიროება დადგა და რაიმე თემა მომზადდა უკეთესად ვიდრე შესაძლებელი იქნება ამ ერთი თვის განმავლობაში. ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვის მზად ვართ და ძალიან დიდი სიამოვნებით განვიხილავთ ამ მომზადებულ თემებს და შემოთავაზებულ თემებს უშუალოდ პასუხისმგებელ უწყებებთან და რა თქმა უნდა დავამატებთ ჩვენს სამოქმედო გეგმას გარკვეულ აქტივობებს და ვალდებულებებს. სამოქმედო გეგმის იმპლემენტაციის მონიტორინგს რაც ეხება. ეს არის ძალიან გრძელი პროცესი და ისეთი მნიშვნელოვანი, თუმცა კარგი პროცესიც არის. სამთავრობო სამოქმედო გეგმის შესრულებაზე პასუხისმგებელი არის საქართველოს მთავრობა, ხო ცხადია? და ის უწყებათა შორის საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და სამოქმედო გეგმის შესრულების შესახებ ინფორმაცია გროვდება მთელი წლის განმავლობაში პრინციპში, მაგრამ მარტში გადაეგზავნება კომიტეტს, პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტს შესრულების შესახებ ძალიან დეტალური, გრძელი, ვრცელი ანგარიში და კომიტეტი ჯერ უსმენს ამ ანგარიშს, ასე ვთქვათ, და შემდეგ უკვე სახალხო დამცველის ყოველწლიურ ანგარიშს, ასე რომ ეს checks and balances, რასაც ეძახიან, ესეც პარლამენტის ფორმატში ეს არის. ამ პროცესის მუდმივად გაუმჯობესებაზე ჩვენც მუშაობთ, პარლამენტიც
არასამთავრობო ორგანიზაციები წარმოებენ დამოუკიდებელ მონიტორინგს, რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ხორციელდება ევროკავშირისა და გაეროს ერთობლივი პროექტის ფარგლებში და ასევე ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის ჩართულობით ხდება ეს ყველაფერი. ეხლა მე კი პირობა მოგეცით რომ ბევრს არ ვილაპარაკებდი, მაგრამ მე მგონი ძალიან გამიგრძელდა და უშუალოდ კვლევაზე რომ გადავიდეთ, ნიკოს თხოვ მაშინ რომ მე მგონი არაფერი არ დამავიწყდა მნიშვნელოვანი რაც უნდა მეთქვა, ხო? ეს დიდი მადლობა, ნიკო. დიდი მადლობა ნატა. მე გადავალ უკვე უშუალოდ კვლევაზე და იმ ნაწილზე, რომელზეც მე მუშაობდი. ეს გახლავთ შრომითი უფლებები. ეს თუ მუშაობს, არ ვიცი. ქართულზე მუშაობს. კი ბატონო. მე მოკლედ შევეცდები გავაკეთო იმ კვლევის პრეზენტაცია და იმ შედეგების პრეზენტაცია, რაც ამ კვლევის განმავლობაში გამოვლინდა, დავუწყებ მეთოდოლოგიით და წყაროებით, ანუ მთავარი მიზანი ამ კვლევის გახლდათ ის, რომ შრომით უფლებების დაცვასთან დაკავშირებით არსებული მდგომარეობა, რაც შეიძლება ობიექტურად წარმოგვეჩინა და შეგვეფასებინა და რაც შეიძლება ობიექტური ინფორმაცია მიგვეღო ამასთან დაკავშირებით. ამისათვის მოხდა კანონმდებლობის და პრაქტიკის ანალიზი და ეს იყო ძირითადად სამაგიდო კვლევა, მაგრამ ამავდროულად მოხდა და ჩატარდა შეხვედრები ყველა დაინტერესებულ მხარეებთან, მათ შორის ბიზნესის წარმომადგენლებთან, მათ შორის მთავრობის წარმომადგენლებთან, სახელმწიფო უწყებებთან, არასამთავრობო სექტორთან და თქვენ შეგიძლიათ იხილოთ იმ ორგანიზაციების ჩამონათვალი, რომელთა რეპორტებსაც, მოხსენებებსაც და ინფორმაციასაც დაეყრდნო ეს კვლევა. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციები, შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, ევროპის სოციალური უფლებების კომიტეტი, პროფესიული კავშირების საერთაშორისო კონფედერაცია და ასევე არის ორგანიზაციები ეროვნულ დონეზე, სახელმწიფო უწყებები, სახალხო დამცველის ოფისი, განათლებისა და მონიტორინგის ცენტრი, არასამთავრობო ორგანიზაციები, პროფესიული კავშირების გაერთიანება, სტატისტიკის ეროვნული სამსახური, სახელმწიფო უნივერსიტეტს ჰქონდა კვლევა ამ საკითხებთან დაკავშირებით, ასევე ბიზნეს ასოციაციები. კვლევის თემები ჩვენ როგორც მოგახსენეთ გავანალიზეთ კანონმდებლობაც და პრაქტიკაც ამ კვლევაში. კანონმდებლობას რაც შეეხება განვიხილეთ შრომის კოდექსი და ასევე შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტი, რომელიც ჯერ პირველი მოსმენით არის მიღებული, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ რამდენიმე ასე ვთქვათ რეკომენდაცია გვქონდეს. მოხდა პრაქტიკის შეფასება იმ მოწყვლად ჯგუფებთან მიმართებაში, რომლებიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში გვეუბნებიან როგორც მოწყვლად ჯგუფებად. ესეთები არიან ბავშვები, ქალები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და ასევე მიგრანტი მუშები, რომლებიც საქართველოში არიან დასაქმებულები. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შრომის სტანდარტების ეფექტური იმპლემენტაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს შესაბამისი უწყებები, რომლებიც დასახავენ შრომის პოლიტიკას ქვეყანაში და ასევე უწყება, რომელიც ამ შრომის პოლიტიკის განხორციელებაზე იქნება პასუხისმგებელი და ასეთები არიან სამხრივი კომისია და შრომის ინსპექცია და ასევე მოხდა მათი საქმიანობის შეფასება. გადავალ ძალიან მოკლედ იმ ძირითად მიგნებებზე და რეკომენდაციებზე, რაც ამ პერიოდის ამ კვლევის შედეგად გამოვლინდა. რეკომენდაციები იყო და მიგნებები იყო ძალიან მრავალმხრივი, შესაბამისად გადავწყვიტე, რომ მეტნაკლებად ყველა წარუმეტყინა თქვენს წინაშე, მათი დაჯგუფება ცოტა უფრო შეუძლებელი იყო ამ შემთხვევაში, რადგან მრავალფეროვანი იყო ისინი ძალიან. ერთ-ერთი რეკომენდაცია ეხება მაგალითად დისკრიმინაციის საფუძვლებს, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა დისკრიმინაციის საფუძვლებს უნდა დაემატოს შიდსის ვირუსით დაავადებული ან სხვა გადამდები ვირუსით დაავადებული პირების დისკრიმინაცია და ასევე უნდა დაემატოს გონივრულ მისადაგებაზე უარის თქმის სიტუაციაც, როდესაც გონივრულ მისადაგებაზე უარის თქმა, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ეხება საქმე. ძალიან მნიშვნელოვანი არის გაფიცვის უფლებასთან დაკავშირებული საკითხები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შრომის კოდექსში ის ჩანაწერი, რაც არსებობს მესამე პირის საკუთრებისათვის საფრთხის შექმნაზე, უნდა დაკონკრეტდეს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში არის ძალიან ფართო და შეიძლება ძალიან სხვადასხვაგვარი ინტერპრეტაციის ობიექტი გახდეს.
ასევე უნდა განისაზღვროს და უნდა დაკორექტირდეს ის საქმიანობის ნუსხა და იმ დამსაქმებლების ნუსხა, რომელთა თანამშრომლებსაც ეზღუდებათ გაფიცვის უფლება და მათთვის ხელ ვფიქრობთ, რომ ეს ნუსხა საკმაოდ ფართოა და არ მოდის შესაბამისობაში იმ სტანდარტებთან, რაც დადგენილი არის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ და უნდა განისაზღვროს ასეთი ადამიანებისთვის ცალკე მექანიზმები დავების გადაწყვეტის და დავების მოგვარების. მედიაციის წესით ასევე უნდა დაკონკრეტდეს და უფრო დეტალურად უნდა გაიწეროს იმისათვის, რომ შემდეგ უკვე მედიაციას, როგორც იცით, ხშირად შეიძლება მოყვეს გაფიცვის უფლება და ისწორედ გაფიცვის უფლებას რო არ შეექმნას საფრთხე, ამასთან დაკავშირებით ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი კონკრეტიკა არის საჭირო კანონმდებლობაში. ობიექტური გარემოებები, რომლის დროსაც შესაძლებელია, რომ შრომითი ხელშეკრულება გაფორმდეს 1 წელზე ნაკლები ვადით, უნდა დაკონკრეტდეს და უნდა ითქვას, უნდა განისაზღვროს, თუ რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ობიექტური გარემოება, რაც აძლევს დამსაქმებელს უფლებას, რომ 1 წელზე ნაკლები ვადით გააფორმოს ხელშეკრულება, შრომითი ხელშეკრულება დასაქმებულთან. ვფიქრობთ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის დასაქმებულთა უფლებების დასაცავად. გავაგრძელებ ისევ შრომის კოდექსით და ვფიქრობთ, რომ სპეციფიკური სამუშაო რეჟიმის მქონე საწარმოში დასაქმებული ადამიანებისთვის უნდა გაკეთდეს ჩანაწერი, რომ სამუშაო კვირა მათთვის უნდა იყოს 40 საათი, ისევე როგორც ეს არის სხვა ადამიანებისთვის, სხვა ადგილებში დასაქმებული ადამიანებისთვის და არა 48 საათი, როგორც ჩანაწერიც გვაქვს ახლა. ოფიციალურად ვფიქრობთ, რომ უნდა განისაზღვროს დასვენების დღეები, იმიტომ რომ შრომის კოდექსი ამას ოფიციალურად არ ადგენს. უნდა განისაზღვროს ასევე ყოველდღიური სამუშაო საათების გონივრული რაოდენობა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ქალთა უფლებების დაცვის კუთხით, რომ დადგინდეს ქალთა და მამაკაცთა მიერ თანაბარი ღირებულების სამუშაოსათვის თანაბარი ანაზღაურების მიღების უფლება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება იქნება ჩემი აზრით. ასევე სტაჟირების მექანიზმთან დაკავშირებით გარკვეული წესების შემოღება არის საჭირო და ასევე ანაზღაურების წესის დასადგენია, იმიტომ რომ სტაჟირებაც ერთგვარი ფორმა არის საქმიანობის და შრომითი ურთიერთობის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის დეკრეტული შვებულების სარგებლობის უფლება ქალების მიერ, ოღონდ კერძო სექტორში, იმიტომ რომ საჯარო სექტორში ეს წესები არის დადგენილი და დარეგულირებული, თუმცა კერძო სექტორში ამასთან დაკავშირებით რეგულაციები არ არსებობს და ასევე მიგრანტი მუშების დაცვის საკითხიც უნდა განისაზღვროს შრომის კოდექსით, რაც ამ შემთხვევაში არ გვაქვს. რაც შეეხება ზოგადად კანონმდებლობას, ეს რაც შეეხება შრომის კოდექსს, რაც შეეხება ზოგადად კანონმდებლობას, შეშრომის პირების დაცვის მიმართულებით ვფიქრობთ, რომ უფრო ეფექტური პოლიტიკა უნდა ჰქონდეს სახელმწიფოს და ამაზე ალბათ მოგვეცემა საშუალება, რომ შემდეგ ვისაუბროთ. არსებობს კანონში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სოციალური დაცვის შესახებ, რომელიც საკმაოდ პრივილეგირებულ სიტუაციაში აყენებს შეშრომის პირებს, თუმცა ამ კანონს არ აქვს არანაირი ახსრულების მექანიზმი. კანონით ასევე ვფიქრობთ, რომ უნდა მოხდეს წახალისება იმ დამსაქმებლების, რომლებიც დაასაქმებენ შეშრომის პირებს. ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ახალ დამცველიც შეეხო, არის მინიმალური ხელფასის თემა, რომელსაც ჩვენ ადრე გვქონდა ცალკე კვლევა პროფესიული კავშირების გაერთიანებასთან ერთად. მინიმალური ხელფასი დღეს დადგენილი არის თვეში 20 ლარი, ეს არის ძალიან ძველი დადგენილება, რომელიც უნდა შეიცვალოს და უნდა მოხდეს შესაბამისობა არსებულ ვითარებასთან, სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობასთან და ასევე მამებისთვის დეკრეტული შვებულების ანაზღაურების წესიც უნდა შეიცვალოს. ამ შემთხვევაში ხდება მხოლოდ მაშინ ეს ანაზღაურება, როდესაც დედის გარდაცვალებასთან გვაქვს საქმე. და ბოლოს პრაქტიკას მოგახსენებთ. ნებისმიერ წყაროში, ნებისმიერ ორგანიზაციას აქვს, რომელზეც დაყრდნობითაც მომზადდა ეს კვლევა, ყველა მათგანი ცალსახად იმეორებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის შეიქმნას ეფექტური შრომის ინსპექცია, იმიტომ რომ ეფექტური შრომის ინსპექციის გარეშე სხვა შემთხვევაში უბრალოდ შეუძლებელია განხორციელდეს კონტროლი იმ უფლებების დაცვაზე, რომელიც მოცემული გვაქვს შრომის კანონმდებლობით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ შრომის ინსპექციის, ასე ვთქვათ, ეფექტურობა ჯერ კიდევ განსაზღვრული გვაქვს, რადგან როგორც მოგეხსენებათ, შრომის ინსპექცია დღესდღეობით მხოლოდ რეკომენდაციით შემოიფარგლება და მხოლოდ წინასწარი ნებართვის შედეგად შეუძლია საწარმოში შესვლა.
ძალიან მნიშვნელოვანი შრომის კანონმდებლობით, ძალიან მნიშვნელოვანი და საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი არის სამმხრივი კომისია, რომელმაც უნდა განსაზღვროს ქვეყანაში შრომის პოლიტიკა. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ სამმხრივი კომისია უფრო უნდა გააქტიურდეს, უფრო ხშირად უნდა შეიკრიბოს და უნდა მიაღწიოს იმას, რომ რაღაცნაირად ხშირად კონსენსუსის ნაკლებობა არის თვითონ კომისიაში და ეს დეფექტი უნდა აღმოიფხვროს ჩვენი აზრით. ბავშვებთან მიმართებაში კიდევ ერთი მოწყვეტი ჯგუფი ძალიან საკმაოდ კრიტიკული ვითარება არის და ამიტომ ვფიქრობთ, რომ მიუსაფარ ბავშვთა თავშესაფრები ქვეყნის მასშტაბით უნდა გაიხსნას ყველა რეგიონში, რომ საჭიროებას მოერგოს ეს რაოდენობა მიუსაფარ ბავშვთა თავშესაფრების და ასევე უნდა გაიზარდოს სოციალურ მუშაკთა რაოდენობა, რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ. სტატისტიკის არარსებობა საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემაა, რადგან თუ არ ვიცით რა არის სტატისტიკა და რა არის პრობლემა, შესაბამისად ვერ ვიფიქრებთ მის მოგვარებაზე. ესეთი სტატისტიკა არ გვაქვს ჩვენ ქუჩაში მცხოვრებ ბავშვებთან მიმართებაში და მომუშავე ბავშვებთან მიმართებაში და ესეთი სტატისტიკა ჩვენ არ გვაქვს შეშემო პირებთან მიმართებაში, რომლებიც დასაქმებულები არიან კერძო სექტორში. ეს იყო ძალიან მოკლედ, რაც მინდოდა რომ მეთქვა ამ შრომითი მიმართულების შესახებ, თუ რაიმე კითხვები იქნება, მზად ვარ გიპასუხოთ. დიდი მადლობა. მარიამი, რომელიც ისაუბრებს ვაჭრობის, ინვესტიციების და ადამიანის უფლებების შეეხება სოციალურ სტატუსს, ასევე გვაქვს რეგულაციები, რომლებიც საქველმოქმედო საქმიანობას არსებობს როგორც ეკონომიკურ საქმიანობა და შესაბამისად ისინი განთავისუფლებულები არიან გადასახადებისაგან და საგადასახადო კოდექსით დადგენილი გადასახადებისაგან, თუმცა ის თანხები, რომლებიც შეიძლება კომპანიამ ქველმოქმედების მიზნით დახარჯოს, შესაძლებელია გამოიქვეითოს როგორც დანახარჯები მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი გაიცემა საქველმოქმედო სტატუსის მქონე ორგანიზაციაზე და არა სხვა შემთხვევებში. ამოცანავე მნიშვნელოვანი საკითხი გამოვლინდა ის, რომ საქონლის ჩამოწერა, რომელიც გარკვეულ პროცედურას ექვემდებარება, შესაძლებელია ჩამოიწერეს დღგ-საგან განთავისუფლდეს და ასევე არ ჩაითვალოს შემოსავლებში, მაგრამ თუ კი კომპანია სურს, რომ იგივე პროდუქცია მაგალითად საჩუქრად გამოიყენოს საქველმოქმედო მიზნებისთვის ან სხვა დანიშნულებისთვის, რაც გამორიცხავს მაგალითად რეალიზაციას, ამ შემთხვევაში გაჩუქებული ქონება ჩაითვალება შემოსავლებში და დაიბეგრება დღგ-თიც. ერთადერთი რაც ირიბად შეიძლება ჩაითვალოს კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ახალისებად, ეს არის გარემოზე ზემოქმედების კუთხით მთავრობის მიერ განხორციელებული პოლიტიკა, რაც გულისხმობს 0-დან 6 წლამდე ჰიბრიდულ ავტომანქანებზე 60%-ით საბაჟო გადასახადის შემცირებას. ეს რა თქმა უნდა ირიბად ახალისებს იმ კომპანიებს, რომლებიც ავტომანქანებს საჭიროებს, რომ მსგავსი ტიპის ავტომანქანები შეისყიდოს. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ საგადასახადო სამართალში მოცემული ნორმები არ არის გაგებული და შემუშავებული კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობის კუთხიდან გამომდინარე და შესაბამისად ის საჭიროებს გადახედვას და გარკვეული ნორმების მოდიფიცირებას, რომელიც ხელს შეუწყობდა არა მარტო ინდივიდუალურად სოციალურ საკითხებზე მიმულად გადასახადისაგან განთავისუფლებას, არამედ პასუხისმგებლიანი ბიზნესის საკითხის განსაზღვრას და გარკვეული შეღავათების დაწესებას და ახალისებას. რაც შეეხება სავაჭრო სამართალს, ამ სავაჭრო კუთხით პოლიტიკას განსაზღვრავს როგორც მოგეხსენებათ საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო, საქართველოს სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრია 2000 წლიდან, რომელი ორგანიზაციის წევრების თანხმდებიან ფუნდამენტურ ღირებულებებზე, როგორიც არის სავაჭრო ხელშეკრულებების დადების რომ დაცული იყოს გაერთიანების თავისუფლება, ბავშვთა შრომის აკრძალვა, იძულებითი შრომის აკრძალვა და სამუშაო ადგილზე დისკრიმინაცია, რომელიც მოიცავს ასევე გენდერული ნიშნით დისკრიმინაციას. ეროვნულ დონეზე გვაქვს მნიშვნელოვანი კანონი, რომელიც არის თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის შესახებ,
კონკურენციის განვითარების კუთხით მუშაობს საქართველოში მთავრობის საჯარო სამართლის იურიდიული პირი კონკურენციის სააგენტო. მნიშვნელოვანი შეთანხმება ასევე გვაქვს, რომ 2014 წელს დადებული ასოცირების შეთანხმება, რომელიც მოიცავს DCFTA-ის ნაწილს და რომელიც განავითარებს იმ მნიშვნელოვან საკანონმდებლო ცვლილებებზე მითითებას, რომელიც საქართველოს უნდა განახორციელოს. ხელშეკრულება ძალაში შევიდა საქართველოს 2016 წლიდან ეკონომიკის სამინისტროს მდგრადი განვითარების სამინისტრომ გერმანიის საერთაშორისო დახმარების საზოგადოებისთან თანამშრომლობით შექმნა DCFTA-ის ვებ პორტალი, როგორც არის DCFTA.gov. ამ საიტზე საკმაოდ დიდი ინფორმაცია მოცემული თუ რას გულისხმობს ეს ხელშეკრულება, რა საკანონმდებლო ცვლილებები იქნა ხელშეკრულების ფარგლებში მიღებული და ასევე ითვალისწინებს არსებულ პროექტებზე საზოგადოების ან დაინტერესებულ მხარეების მხრივ და კომენტარებისა და შენიშვნების წარდგენის შესაძლებლობას. ასევე 2017 წლის მაისის თვეში ასოცირების შეთანხმების ფარგლებში გამართული კომიტეტის შეხვედრაზე შეთანხმდა, რომ საქართველოს საბაჟო კანონმდებლობის დაახლოება მოხდებოდა ევროკავშირის ახალ საბაჟო კოდექსთან. რაც შეეხება საინვესტიციო ხელშეკრულებებს, საქართველოს ჩვენს მიერ მოძიებული ინფორმაციის თანახმად, საქართველოს დადებული აქვს 33 საინვესტიციო ხელშეკრულება, ძალიან მცირე მათგანი მოიცავს უშუალოდ ადამიანის უფლებებზე მითითებას, მაგრამ ხშირ შემთხვევებში ადამიანის უფლებების ნაწილზე არ ხდება აპელირება და უბრალოდ მითითებულია, რომ ადგილობრივი კანონმდებლობის დაცვით უნდა შესრულდეს საინვესტიციო ხელშეკრულებები. კვლევის ფარგლებში რეკომენდაცია არის ის, რომ სახელმწიფომ მნიშვნელოვანია შეისწავლოს მცირე და საშუალო და დიდი საინვესტიციო ხელშეკრულებების დადების დროს ადამიანის უფლებებზე ზემოქმედების საკითხი, რაც აუცილებელია, რომ განისაზღვროს ასევე საინვესტიციო ხელშეკრულებაში და არ უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, სტაბილურობის ნორმები, იმგვარი სტაბილურობის ნორმების გამოყენება, რომელიც საქართველოსთვის აღმოჩნდება ხელისშემშლელი შეასრულოს საერთაშორისო დონეზე აღებული ადამიანის უფლებების დაცვის ვალდებულებები. შემდეგი საკითხი, რაზეც მინდა მოკლედ შევეხო, ეს არის სამართლებრივი მხარდაჭერა და დახმარება, როგორც მოგახსენებათ, საქართველოში იურიდიულ დახმარებას გასწევს საჯარო სამართლის იურიდიული დახმარების სამსახური. მისი მანდატი ძალიან ფართოა და უფასო იურიდიულ კონსულტაციას გასცემს აბსოლუტურად ყველასთვის, თუმცა სხვა მომსახურებებზე შემოიფარგლება სხვადასხვა ჯგუფის ადამიანების მიმართ ვრცელდება მხოლოდ უფასო იურიდიული დახმარება. რაც არის პრობლემა დღემდე და გამოწვევად რჩება, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის სერვისების ხელმისაწვდომობა. თუმცა ამ დროის ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით და სამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციით ვებგვერდის ადაპტირება და მოხდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ასევე დაწყებულია პროექტი გაეროს განვითარების პროგრამასთან, რომელიც გულისხმობს შენობების ხელმისაწვდომობას და დაგეგმილია სერვისების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფაც შეზღუდული შესაძლებლობის პირებისათვის. კვლევა მოიცვა ასევე ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა. ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა სხვადასხვა ნაწილში არის განხილული და მე შევეხები მხოლოდ საზედამხედველო მექანიზმს, როგორც იცით 2014 წელს მიღებული იქნა დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხრის შესახებ საქართველოს კანონი და დღეს უკვე თითქმის როდესაც 3 წელია გასული, გარკვეული ხარვეზებზე შეიძლება რომ ვისაუბროთ. მნიშვნელოვანი პრობლემა რაც არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონი ვრცელდება როგორც კერძო, ასევე საჯარო უწყებებზე და მთლიანად საქართველოს ტერიტორიაზე, სახალხო დამცველი, რომელიც წარმოადგენს აღსრულების მონიტორინგის მექანიზმს, მისი უფლებამოსილება ვრცელდება როგორც კერძოზე, ასევე საჯარო სტრუქტურებზე. თუმცა აქ არის ერთი ხარვეზი, რომელიც გულისხმობს სახალხო დამცველისთვის დაბრკოლებების შექმნას კერძო სტრუქტურებზე გაცემული რეკომენდაციების აღსრულების კუთხით და არა მარტო აღსრულების ნაწილში, არამედ შესწავლის ნაწილშიც, როდესაც ხდება ინფორმაციის გამოთხოვა, კერძო კომპანიები არ არიან ვალდებული ინფორმაცია გასცენ და ითანამშრომლონ შესწავლის ეტაპზე. და ისევე როგორც შემდგომში უკვე სახალხო დამცველის მიერ დადგელი რეკომენდაციების აღსრულების კუთხით არ აქვთ ვალდებულება არათუ შეასრულონ, არამედ ინფორმაცია მიაწოდონ რეკომენდაციის საფუძველზე გატარებული ღონისძიებების შესახებ.
მნიშვნელოვანია ამ ნაწილის გამოსწორება იმდენად რამდენადაც სასამართლოების სადაც გადატვირთულები არიან და შესაძლებელია რომ ვიდრე სასამართლომდე მივა ესა თუ ის საქმე სახალხო დამცველის ოფისის მიერ შესწავლის ეტაპზე იქნეს მოგვარებული და გადაწყვეტილი ორივე მხარისთვის მისაღები ფორმით და ამავდროულად პრაქტიკის განვითარებასაც შეუწყობს ხელს. მინდა გითხრათ აქვე რომ ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის სამოქმედო გეგმის თანახმად სწორედ 2017-2018 წლებში განსახორციელებელ აქტივობას წარმოადგენს დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხრის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანა და ჩემი ღრმა რწმენით ეს არის სწორედ ერთ-ერთი ის უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელზეც რომელთან დაკავშირებით მინიმუმ განხორციელდება ცვლილებების სხვა საკითხებს რომ თავი დავანებოთ. ეს არის მოკლედ ის საკითხები, რომელზეც საუბარიც მიდოდა. მე მგონი ახლა დისკუსიის ნაწილზე გადავალთ და სიამოვნებით მაგრამ ეს მართლა ძალიან მოკლედ არის ახლა რაც ნიკომაც და მარიამაც მაქსიმალურად შეეცადნენ რომ თქვენი დრო დაგვეზოგა ესე გადავწყვიტეთ და მე მგონი აქ ყველა მონაწილეს აქვს ხო ეს გაზიარებული ეს ამ კვლევის პირველადი ვერსია სამუშაო ვერსია რამდენიმე ორგანიზაცია მოგვაწოდა კიდევაც წინადადებები და ასე ვთქვათ შენიშვნები და კიდევ ერთხელ მინდა რომ მოგიწოდოთ რომ თუ დავიხრჩი ბოდიში თუ არ დაგიკომპლიმენტარებიათ ასე ვთქვათ ამ კვლევისთვის ამის შესაძლებლობა კიდევ შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ მოკლედ თუ გექნებათ სურვილი და თვის ბოლომდე ნამდვილად მივიღებთ იმ წინადადებებს რომელიც თვლით რომ უნდა აისახოს კვლევაში ჩვენ დისკუსიისთვის გვაქვს 10 წუთი და გთხოვთ შეკითხვებისაც აქ თუ არ აქვს მაშინ ირინას თქო მათ შორის ბიზნეს სუბიექტების მიმართ პირველ რიგში უნდა აღენიშნოს რომ გარემოს დაცვის სამართლის მიმართულებით არსებობს როგორც კონსტიტუციური დებულებები რომლებიც ეხება გამოიყენება ლიკვიდაცია, საქმიანობის უფლებების ჩამორთმევა, ჯარიმა და ქონების ჩამორთმევა სისხლის სამართლებრივი კანონმდებლობა ითვალისწინებს დანაშაულის შედეგად მიყენებული ზიანის სამოქალაქო წესით ანაზღაურების ვალდებულებას, რაც ასევე მისასალმებელია, მაგრამ არსებობს ხარვეზები. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ თვითონ სისხლის სამართლის კოდექსში დასჯადი ქმედებების ნუსხა არ არის ამომწურავი და არ შეიცავს ძალიან მნიშვნელოვან დანაშაულებებზე სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას, თუნდაც ძალიან მნიშვნელოვან დანაშაულებებზე როგორიც არის უსაფრთხოებისა და სამუშაო ადგილზე ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების ნორმების დარღვევებთან დაკავშირებით იურიდიული პირის პასუხისმგებლობა ამ კუთხით აღსანიშნავია რამოდენიმე კვირის უკან სასტუმროში განვითარებული მოვლენები, როდესაც უსაფრთხოების ნორმების დარღვევას მოყვა ადამიანების მსხვერპლი და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენს კანონმდებლობაში იყოს ეს ნორმა და იურიდიული პირის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა იყოს ამ კუთხით. აღსანიშნავია ასევე რომ პრაქტიკაც არ არსებობს ჩვენთან ძალიან დიდი პრაქტიკა არ არსებობს იმ კუთხით რომ მოხდეს იურიდიული პირების მიმართ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა სულ სამ შემთხვევაში იყო გამოყენებული და ესენი ძირითადად დაკავშირებული იყო სხვადასხვა სამეწარმეო საქმიანობასთან და ფულის გათეთრებასთან. რაც შეეხება ადმინისტრაციული სამართლის კანონმდებლობას, აქაც ითვალისწინებს იურიდიული პირისთვის ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას ჯარიმის სახით. ამ შემთხვევაში ქონებრივი ზიანის მიყენებისას შესაძლებელია სასამართლომ სამართალდამღებს დააკისროს ქონებრივი ზიანის ანაზღაურება. მიუხედავად ამისა, აქაც თვითონ სამართალდამღებთა ნუსხა იურიდიულ პირებთან მიმართებაში არ არის ვრცელი და მნიშვნელოვანია აქაც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტების დამატება. რაც ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს არის ის რომ თვითონ კანონით გათვალისწინებული სანქციები არ შესაბამება ქმედებათა სიმძიმეს, კონკრეტულად კი ჯარიმები არის ძალიან არ არის დიდი ოდენობის და შესაბამისად ეს ვერ მოახდენს სამომავლოდ გარკვეული სახის პრევენციას ამ კუთხით.
რაც შეეხება სამოქალაქო პასუხისმგებლობას, სამოქალაქო პასუხისმგებლობის შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ზიანის დელიქტის არსებობა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ აქ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ამ შემთხვევაში პრევენციული ღონისძიებების გატარება არ არის გათვალისწინებული სამოქალაქო კანონმდებლობით, ამავე დროს ადამიანის უფლებების დაფუძნებული მიდგომა არ არის გათვალისწინებული ზიანის ანაზღაურების შემთხვევაში. მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ მოსამართლეთა სასწავლო პროგრამა ცალკე დისციპლინის სახით არ მოიცავს ბიზნეს და ადამიანის უფლებების საკითხებს. მიუხედავად იმისა, რომ სასწავლო პროგრამაში გათვალისწინებულია სხვადასხვა საკითხები, რაც შეიძლება დავაკავშიროთ ბიზნესთან და ადამიანის უფლებებთან, მაგრამ თვითონ იმ მეთოდოლოგიით, რასაც ბიზნეს და ადამიანის უფლებები ითვალისწინებს, არ არის ასახული და შესაბამისად მოსამართლებსაც არ აქვს შესაბამისი ცოდნა ადამიანის უფლებებზე დაფუძნებულ მიდგომებთან დაკავშირებით. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ საქართველოს კანონმდებლობა არ იცნობს ადამიანის უფლებების დარღვევის თავიდან ასაცილებლად კომპანიისთვის სამართლებრივი კვლევის due diligence-ის განხორციელების ვალდებულებას, რათა კომპანიებმა წინასწარ დაადგინონ, თავიდან აიცილონ, შეამცირონ ან პასუხი აგონ მათ მიერ ადამიანის უფლებებზე გამოწვეული უარყოფითი ზეგავლენის გამო. ასევე საქართველოში არსებული საჩივრების მექანიზმები არ მოიცავს იურიდიული პირებისათვის ისეთი საკომპენსაციო და პრევენციული აღდგენითი ღონისძიებების დაკისრებას, როგორიც არის ფულადის ახსნების გარკვეული მიზნებისთვის გამოყოფას, ასევე კორპორატიული პრობაციის დაწესებას და ასე შემდეგ. დადებითად უნდა აღინიშნოს გარემოს დაცვითი პასუხისმგებლობის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი, რომელშიც ამ მიმართულებით გარკვეული სიახლეების შეტანა იგეგმება. ასევე აღსანიშნავია ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიერ მიღებული უახლოესი გადაწყვეტილება საქართველოს წინააღმდეგ, ეს არის ჯუღელი და სხვები საქართველოს წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ სასამართლოებმა არავითარი ნაბიჯები არ გადადგეს იმისთვის, რომ დაედგინათ და დაეკისრათ კონკრეტული ზიანის შესამცირებლად გასატარებელი ღონისძიებები განხორციელება მომჩივანი მხრისთვის და ასევე პრობლემა აქაც აღინიშნა ის, რომ due diligence-ის არარსებობა და გარემოზე ზემოქმედების კვლევის არარსებობაც ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ჩვენს კონტექსტში. ძალიან მოკლედ საჩივრების განხილვის არასასამართლო მექანიზმებთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში აქაც პრობლემა ის არის, რომ საქმეების შესწავლისას არ ხდება ადამიანის უფლებებზე ზემოქმედების შეფასება და ბიზნესის მხრიდან ადამიანის უფლებებზე გამოწვეული ზეგავლენისთვის პასუხისმგებლობის დაკისრება. პრობლემას სახალხო დამცველის წარმოადგენს გარკვეული სახით არასასამართლო მექანიზმს. ამ შემთხვევაში ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის შესაბამისად სახალხო დამცველს არ შეუძლია კერძო სამართლის იურიდიული პირების დავალდებულება სახალხო დამცველისათვის ინფორმაციის მოწოდებასთან დაკავშირებით და ასევე არ არსებობს რეკომენდაციების ახსნების მექანიზმი კერძო პირების შემთხვევაში. მადლობა ყურადღებისათვის.